დღევანდელი ჩვენი ლექცია ეძღვნება საბუნებისმეტყველო განათლებას. მე მინდა ვისაუბრო თქვენთან თუ როგორ წარმოგვიდგენია, აი როგორი უნდა იყოს საბუნებისმეტყველო განათლება იმისათვის, რომ აღვზარდოთ 21 საუკუნის მოქალაქე ადამიანი, რომელიც აღჭურვილი იქნება ყველა იმ ცოდნით და უნარებით, რომელიც მას შემდგომ საშუალებას მისცემს, რომ იყოს სრულფასოვანი ადამიანი. დღევანდელი ჩემი ლექციის შინაარსი აი მოცემულია, როგორც ხედავთ, მე მინდა ვისაუბრო საბუნებისმეტყველო განათლების მიზნების შესახებ, საბუნებისმეტყველო განათლების შესახებ ჩვენს ქვეყანაში, მასწავლებლის პროფესიის შესახებ, ასევე კვლევაზე დაფუძნებული სწავლების შესახებ, რატომ არის ეს სწავლება მნიშვნელოვანი და პატარა ამონარიც მოვიყვან ერთ-ერთი ჩემი კვლევიდან, რომელიც ორ ჩემ კოლეგასთან ერთად გავაკეთე, შედარებითი ანალიზი გავაკეთეთ სამი ქვეყნის მაგალითზე. და ბოლოს ძალიან მოკლედ მინდა ვისაუბრო საბუნებისმეტყველო განათლების კვლევითი ცენტრის სალისის მიზნებზე და იმ განხორციელებულ პროექტებზე, რომელსაც უკვე მრავალი წელია ჩვენ ჩვენს ქვეყანაში ვნერგავთ, რათა თანამედროვე მიდგომები განვავითაროთ საბუნებისმეტყველო განათლებაში. ჩემ ლექციას მე დავიწყებ აინშტაინის სიტყვებით, რომელიც ამბობს, რომ განათლება ეს არ არის ფაქტების სწავლა. განათლება არის აზროვნების ვარჯიში ფიქრისთვის. და აი ეს რაღაცნაირად მთელ ჩემს მოხსენებას გაყვება ლეიტმოტივად. და რატომ? იმიტომ, რომ აი თუნდაც ის სტარი წარმოდგენები, თუნდაც საბუნებისმეტყველო მეცნიერებების სწავლების კუთხით, რაც მრავალი წელია უკვე ინერგებოდა და სამწუხაროდ დღესაც ხვდებით ამას, რომ ფიზიკა ეს არის მხოლოდ ეფიუდრის ემას, ნიუტონის კანონის გამოსახველი ფორმულის დამახსოვრება და რა მოვლენა დგას მის უკან და როგორ უნდა მივიდეთ ამ კანონზომიერებამდე, ეს რატომღაც უგლებელ ყოფილია. ახლა ამ ინტერაქტიულ ნაწილს გადავახტები და აი ეს რამოდენიმე სავარჯიშო, რომელიც მინდოდა დღეს აუდიტორიასთან გამეკეთებინა, უბრალოდ მაგალითისთვის მოვიყვან, როგორ წარმომიდგენია თუნდაც ის რამოდენიმე აქტივობა, რომელიც უნდა გაკეთდეს საბუნებისმეტყველო გაკვეთილებზე. რატომ? სწორედ იმიტომ, რომ ფიქრი ვასწავლოთ, აზროვნება ვასწავლოთ და ვაჩვენოთ ჩვენს მოსწავლეებს, რას ნიშნავს სწორი განათლება. აი მაგალითად, სრულიად მარტივი ნივთები მაქვს მოტანილი. ეს არის ქაღალდის დამჭერის არჭები, 20-თეთრიანი მონეტა და ქაღალდის შეკრა. და ჩვენი ამოცანა, მარტივი პრობლემა გვაქვს გადასაჭრელი, ვიპოვოთ ამ 20-თეთრიანი მონეტის მასა. მინდა გითხრათ, რომ ეს სრულიად დაძლევადი ამოცანაა, ესე იგი არ მაქვს არაფერი, კიდე ერთხელ ვიმეორებ, მაქვს ქაღალდის შეკრა, მაქვს 20-თეთრიანი მონეტა და მაქვს ქაღალდის არჭების 1/5. და ამ სავარჯიშოს სტუდენტებთანაც ვაკეთებთ, არაერთხელ გამიკეთები, ასევე როცა მასწავლებთან სემინარები გვაქვს და ძალიან საინტერესო დისკუსია ხოლმე, თუ როგორ უნდა გადავჭრათ ეს პრობლემა. ან მაგალითად, აი ეს ბოთლი, რომელიც ახლა აქ მოვიტანე და ასევე მინდოდა, რომ დისკუსიის თემა ყოფილიყო, შევანჭრევ ამ ბოთლს და ნუ ჯერ ვფიქრობთ, ვჟელობთ რა მოხდება და მერე ვცდილობთ, რომ ავხსნათ, რატომ ხდება ასე. და აქაც ძალიან საინტერესო დისკუსია მიდის აუდიტორიაში, რა არის მიზეზი იმისა, რომ ეს ბურთულები ასე განლაგდება. მერე სტუდენტებს განსაკუთრებით უყვართ ხოლმე მრავალმხრივად, ის ამოაყირავებენ ამ ბოთლს, მერე დააწვენენ და აბა ასე როგორ განლაგდება და ძალიან საინტერესო მსჯელობა მიდის და ბოლოს ასე ეტაპობრივად მივდივარ ჭეშმარიტებამდე. ან თუნდაც აი როგორ მუშაობს გალილეის თერმომეტრი, ჯერ ერთი ვიზუალურადაც რომ შემაქვს ხოლმე აუდიტორიაში, ძალიან მოწონთ.
და შემდეგ აქაც ვიწყებთ მსჯელობას, რატომ რომელი ბურთულას აითმიდის, რა შეიძლება იყოს ამის, ხა თერმომეტრი გასაგებია, ტემპერატურა უნდა გაზომოს, ხო, თვითონ ტერმინი გვეუბნება. ან თუნდაც აი სურათზეა გამოსახული სამწუხაროდ ვერ მოვიტანე, იმიტომ რომ სითხიანი ბარომეტრია, გოეთეს ბარომეტრი, ანუ ეს არის ყველა ის მარტივი ხელსაწყო, რომელსაც ყოველდღიურობაში და თუნდაც ლაბორატორიაში გვაქვს და სტუდენტები რომლებიც შემოდიან ამას ხედავენ და აი ამ ასე იწყებენ ფიქრს და აზროვნებას და მე მგონია რომ აი სწორედ ასე უნდა ასეთი მარტივი მოვლენების ახსნით უნდა მივაწოდოთ ჩვენს მოსწავლეებს, ჩვენს სტუდენტებს საბუნებისმეტყველო მეცნიერებები, რათა მათ უფრო ხშირად დასვან შეკითხვა, რატომ ხდება ასე და შეეცადონ ამა თუ იმ მოვლენის ახსნას. და ეხა უფრო ჩაუღრმავდები და თეორიულ საფუძვლებსაც მოგაწვით. აი მე მინდა მოვიყვანო ეს სახელმძღვანელო, რომელიც რამოდენიმე წლის წინ ევროკავშირის ექსპერტების მიერ იქნა გამოცემული. ეს არის საბუნებისმეტყველო განათლება, ეგრეთ წოდებული პასუხისმგებელი სავსე მოქალაქისთვის, ხო, აი თუ ასე ვთარგმნით. და ძალიან საინტერესოთ არის ჩამოყალიბებული ამ კრებულში დებულებები, თუ როგორ უნდა იყოს საბუნებისმეტყველო განათლება, რა მიზნებს უნდა ემსახურებოდეს. მე მხოლოდ რამოდენიმე ამონარიც მოვიყვან, აი თუნდაც ერთ-ერთი, რომ საგანმანათლებლო პოლიტიკამ ხელი უნდა შეუწყოს სკოლებს, მასწავლებლებს, განათლების სპეციალისტებსა და სტუდენტებს კვლევაზე დაფუძნებული სწავლების ადაპტირებისთვის საბუნებისმეტყველო განათლებაში. შემდეგი დებულება გვეუბნება, რომ საბუნებისმეტყველო განათლება უნდა იყოს განუყოფელი კომპონენტი ყველასთვის, დაწყებული სკოლამდელი განათლებიდან დასრულ მოქალაქეობამდე. ანუ აქ სკოლამდელ განათლებასაც ხაზი აქვს გასმული და ძალიან მიხარია, რომ ახლა ჩვენთანაც დაიწყო ამაზე ზრუნვა და შეხვდებით თქვენ ჩვენს ქვეყანაში საბავშვო ბაღებს, სადაც საბუნებისმეტყველო განათლების მიმართულებით რაღაცა ნაბიჯები იდგმება. აი გუშინაც ჰქონდა დოქტორანტებთან ერთ-ერთი სემინარი და იქ ერთ-ერთი ბაღის კი კერძო ბაღი იყო, მაგრამ ძალიან საინტერესო საბუნებისმეტყველო აქტივობები განხორციელდა ამ ბაღში და თუ ბაღის ასაკიდანვე ხდება სწორედ ამ უნარებზე მუშაობა და ამ უნარების განვითარება, ბავში, რომელიც შემდგომ სკოლაში მოდის, დაწყებით საფეხურზე იწყებს სწავლას და მერე მასწავლელი აგრძელებს ამ უნარების განვითარებას, რა თქმა უნდა შედეგი სულ სხვაგვარი გვექნება. და აი მესამე დებულება, რომელიც ასევე ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, საბუნებისმეტყველო განათლება უნდა ფოკუსირდეს მეცნიერების მეშვეობით სწავლაზე და წაანაცვლოს STEM, ეგრეთ წოდებული Science, Technology, Engineering და Mathematics, STEM-ით, სადაც A ეს არის Art-ი. აი უფრო მეტი კავშირით მეცნიერებისა და სხვა საგნებთან და დისციპლინებთან. და აი აქ აქვს სწორედ ხელოვნებას ხაზი გასმული, რატომ რომ აი შემოქმედებითი უნარები ეს მნიშვნელობას გაესვას ხაზი. თუ რამდენად უნდა გაამახვილოს მასწავლებელმა, განმანათლებელმა ყურადღება, რომ ტექნიკურ საგნებთან, საბუნებისმეტყველო საგნებთან ერთად ინტეგრაცია მოახდინოს ხელოვნების საგნების. და აი როგორი უნდა იყოს საბუნებისმეტყველო საგნების კარგი მასწავლებელი? მე აქაც სულ რამოდენიმე დებულებას მოვიყვან. ის რომ მასწავლებელმა მოსწავლეთა მოტივაციის ამაღლებაზე უნდა იმუშაოს კლასში, ისე უნდა წარმართოს თავისი სასწავლო პროცესი და დადებითი კლიმატი შექმნას, ის რომ მან ახალი იდეები თვითონ უნდა განავითაროს და მოსწავლეებშიც იმუშაოს ახალი იდეების განვითარებაზე, ის რომ და მან ამ იდეების გენერირებისთვის ხელი შეუწყოს მოსწავლეებს, ის რომ მოსწავლეებისთვის ნათლა წარმოაჩინოს მოსწავლეებთან თუ როგორ მუშაობს მეცნიერება, ის რომ მეცნიერება ეს არ არის რაღაც განყენებული აბსტრაქტული სამყარო, ის რომ ის ყოველდღიურობასთან არის დაკავშირებული, ჩემს გარშემო რაც არის და რაც ხდება, მე ყველაფრის ახსნა შემიძლია მეცნიერებით. აი მთავარი ეს არის, რომ მოსწავლეებს დავანახოთ და ვაჩვენოთ, რომ ის ცისარტყელა რო ჩდება, ეს არაფერი რაღაც საოცარი მოვლენა არ არის და მის უკან ფიზიკა დგას, ხო, რაღაც სინათლის სხივი მოხდება წყლის წვეთში, აი თუნდაც
ამ ფაქტის გააზრებამდე რომ მივიდნენ მოსწავლეები და ის რომ მეცნიერები და მეცნიერება და ტექნოლოგიები ერთმანეთთან არის კავშირში და აი ისე უნდა წარმართოს მასწავლებელმა სასწავლო პროცესი რომ სწორედ აი ევრიკას დაძახება შეაძლებინოს მოსწავლეს მე ხშირად მქონია შემთხვევა მაშინ როდესაც სკოლაში ვასწავლდი ძალიან დიდი ხნის წინ ფიზიკას და მათემატიკას ვასწავლიდი და აი ახლა სტუდენტებთან როდესაც ისინი ამა თუ იმ მოვლენას აღმოაჩენენ ხოლმე ვცდილობ რომ მათ გამზადებული არ სწორედ არაფერი მიუტანო და ისე დავგეგმო ჩემი ლექცია რომ თვითონ შეძლონ მათ ამა თუ იმ მოვლენის აღმოჩენა სამწუხაროდ ხშირია რომ მათ საბაზისო ცოდნა არ გააჩნიათ სკოლიდან და აი იქ აღმოაჩენენ ხოლმე ხანდახან ისეთ მარტივ კანონზომიერებებს რომელიც თუნდაც მათ საშუალო სკოლის საბაზო საფეხურზე უნდა აღმოეჩინათ და აი სიხარული აღმოჩენის სიხარული და ის ცოდნა მე რაც ისინი ამ აღმოჩენასთან ერთად იღებენ ეს მუდმივად რჩება მათ მეხსიერებაში. და აი აქ მინდა სწორედ მოვიყვანო ბრაზილიელი განმანათლებლის პაურო ფრეირეს სიტყვები. განათლება არ არის პროცესი, როდესაც მოსწავლეები მასწავლებლისაგან სწავლობენ. განათლება არის პროცესი, როდესაც მასწავლებელი მოსწავლეებისაგან სწავლობს. და მე მიმაჩნია, რომ აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დებულება. და ახლა ამონარიდი მინდა მოვიყვანო ეროვნული სასწავლო გეგმიდან საბუნებისმეტყველო განათლების მიზნების შესახებ ჩვენს ქვეყანაში. საბუნებისმეტყველო დისციპლინების სწავლების მიზანია აზიაროს მოსწავლე საბუნებისმეტყველო მეცნიერების საფუძვლებს და განუვითაროს კვლევის უნარჩვევები, რასაც მას საშუალებას მისცემს შეიცნოს და გაითავისოს სამყარო. ჩაერთოს საზოგადოებრივი საქმიანობის სხვადასხვა სფეროში, იგრძნოს პასუხისმგებლობა საკუთარი თავის, საზოგადოებისა და გარემოს მიმართ. და აი რატომ კვლევაზე დაფუძნებული სწავლება, ხო, როგორც ხედავთ, აქ აქცენტია გადატანილი კვლევაზე დაფუძნებული სწავლების განვითარებაზე და აი ეს არის ის მთელი ბუკეტი მეცნიერული კვლევის უნარების, რასაც ჩვენ ეროვნული სასწავლო გეგმა სთავაზობს მასწავლებლებს, რომ სწორედ ამ უნარების განვითარებაზე იმუშაოს მოსწავლეებში. და ეს არის დაკვირვების აღწერის, კვლევის ეტაპების განსაზღვრის და ასე შემდეგ. თქვენ ხედავთ, ეს ყველაფერი სლაიდზე არის გამოსახული და მასწავლებელი ამ უნარების განვითარებაზე დაწყებითი საფეხურიდანვე იწყებს მუშაობას. და შემდგომ უკვე საბაზო საფეხურზე ყოველ შემთხვევაში თუ სწორად მიდის სასწავლო პროცესი, მოსწავლე უკვე აღჭურვილია ამ უნარებით და ასე ტოვებს სკოლას. და აი მე მინდა მოგიყვანოთ კვლევაზე დაფუძნებული სწავლების შესახებ ამონარიდები დაწყებული იაკობ გოგებაშვილიდან 19 საუკუნის ბოლოს, როდესაც ის თავის ბუნების კარში წერდა: ბუნებისმეტყველების შესწავლის არსი არის გაუხსნას ყმაწვილს თანაგრძნობა ბუნებისა, შეაყვაროს მისი გამოძიება და მისი განხილვა. და შემდეგ უკვე ჯონ დუის, ჰოვარდ გარდნერის ან ჰანა ბართლომეოს, ეს უკვე თანამედროვე განათლების სპეციალისტები არიან, გარდნერი და ბართლომეო, რომლებიც კვლევაზე დაფუძნებული სწავლების შესახებ წერენ. აი თუნდაც ჯონ დუი: ცოდნის მიღება არ ხდება მანამ, სანამ შემსწავლელი არ წააწყდება პრობლემურ სიტუაციას. სწავლა არის მოსწავლეების ინტერესიდან გამომდინარე დასმული შეკითხვებისა და პრობლემის გადაჭრის აქტიური პროცესი. აი სწორედ მაშინ სწავლობს მოსწავლე, სწორედ მაშინ სწავლობს ადამიანი, როდესაც რაღაცა პრობლემას წააწყდება და მისი გადაჭრა უნდა. შემდგომ გარდნერი ამბობს, რომ კვლევების ჩატარების დროს მოსწავლეს უვითარდება ნატურალისტური, ფიზიკურ-კინესთეტიკური, ინტერპერსონალური, ლოგიკურ-მათემატიკური და ენობრივი ინტელექტი. ხოლო ბართლომეო თავის ნაშრომში ამბობს, რომ ტრადიციული საბუნებისმეტყველო განათლება ფოკუსირებულია თეორიულ ასპექტებზე და პასუხობს კითხვას რა ვიცით. ჩვენ ყოველ შემთხვევაში ჩემს თაობას აი სწორედ ეს ტრადიციული განათლება აქვს გავლილი და აი ახლა ვხვდებით თუ რაოდენ მნიშვნელოვანია, როდესაც კვლევაზე დაფუძნებულ სწავლებაზე მიდის სასწავლო პროცესი და თუ რა ცვლილებები ხდება და რა უნარების განვითარებაზე კეთდება აქცენტი. და სწავლა, ხოლო კვლევაზე დაფუძნებული სწავლება ორიენტირებულია პროცედურულ ცოდნაზე და გაგებაზე და პასუხობს კითხვას
როგორ ვიცით? აი ეს არის მნიშვნელოვანი, ხო? და ის რომ მასწავლებელმა კვლევა წარმართოს გაკვეთილებზე, ძალიან მნიშვნელოვანია როგორ წარმართავს მას, როგორია თვითონ მასწავლებლის როლი და როგორია მოსწავლეების როლი. ახლა ძალიან ბევრი ლიტერატურა არსებობს, რომელიც განსაზღვრავს კვლევაზე დაფუძნებულ სწავლებას, თვითონ მასწავლებლის როლს, მოსწავლეების როლს. ძალიან ბევრი ლიტერატურული წყარო შეგვიძლია მოვიყვანოთ და გადმიხილოთ დღევანდელ ლექციაზე. სამწუხაროდ ამისი საშუალება ჩვენ არ გვაქვს. მე მხოლოდ ერთ-ერთ წყაროს დავეფუძნები და აი ამ კვლევის 4 დონეს განვიხილავ, რომელიც ამ წყაროს მიხედვით არის სასწავლო პროცესში. კვლევა შეიძლება მასწავლებელმა გააკეთოს რაიმე შესამოწმებლად, როდესაც მაგალითად თეორიულ გაკვეთილს ჩაატარებს და შემდგომ უკვე იმისათვის, რომ შეამოწმოს ესა თუ ის თეორია, აი ამისათვის წარმართავს კვლევას. სამწუხაროა, რომ ძირთადად ამ ეტაპს იყენებენ ჩვენთან მასწავლებლები ყოველ შემთხვევაში, რაც მე მქონია შეხება ნაწილი, რა თქმა უნდა, მე ხა ყველაზე არ საუბრობ. შემდეგი ეტაპი, ეს არის სტრუქტურირებული კვლევა, როდესაც მასწავლებელი თვითონ სვამს კვლევის შეკითხვას და მოსწავლეებს მერე კვლევის მონახაზს აძლევს. შემდგომ ეტაპზე თუ გადავალთ, ეს არის კვლევა მითითებებით და მინიშნებებით, როდესაც მასწავლებელი მხოლოდ კვლევით კითხვას სვამს და შემდგომ მოსწავლეები დამოუკიდებლად მუშაობენ. და აი ღია კვლევა, ეს არის კვლევის ის ეტაპი, როდესაც მოსწავლეები თვითონვე აყალიბებენ, თვითონვე სვამენ კვლევით კითხვას და შემდგომ თვითონვე წარმართავენ თავენ კვლევით პროცესს. მე ახლა ძალიან ხშირად ვიყენებ ხოლმე აი ამ კვლევის მეორე, მესამე და მეოთხე ეტაპს ჩემ სტუდენტებთანაც. ერთ-ერთი კურსი მაქვს კვლევაზე დაფუძნებული სწავლება და ჯერ ვიწყებ სტრუქტურირებული კვლევით, იმიტომ რომ როდესაც ისინი მოდიან სამწუხაროდ, მათ არა აქვთ არც საბაზისო ცოდნა, არც ეს უნარები განვითარებული საშუალო სკოლიდან და ვიწყებთ აი ასე, ვეხმარები მათ კვლევითი კითხვის ჩამოყალიბებაში და მეორე უკვე ეტაპობრივად დავდივართ ღია კვლევამდე და მე უკვე ისინი ღია კვლევას და ძალიან საინტერესო პროექტებს აკეთებენ ხოლმე. და კვლევაზე დაფუძნებული სწავლების გამოყენება მნიშვნელოვანია მეცნიერული აზროვნების განვითარებისთვის, რატომ? ეს არის ინტერაქტიული პროცესი პირველ რიგში, კითხვების დასმას ეჩვევიან მოსწავლეები, დაკვირვების უნარი უვითარდებათ. ეს არის აზროვნების სტიმულაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, დისკუსიას წარმართავენ ისინი და ცდილობენ გასცენ პასუხი კითხვას რატომ. და ასევე ძალიან ხშირად იბადება ხოლმე კითხვა, რა მოხდებოდა თუ, ხო? აი ეს არის კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აი ასე დავაფიქროთ ჩვენ მოსწავლეები, ჩვენი სტუდენტები და ისინი არამხოლოდ დაკმაყოფილდნენ იმით, რომ ნახეს რაღაც მოვლენა და ახსნეს, არამედ მათ კონდეთ განვითარებული ჰიპოთეზირების უნარი და სხვადასხვა კუთხით, სხვადასხვა ჭრილში შეხედონ ამა თუ იმ მოვლენას. და აი აქ მე მოვიყვან ისევ რადიარდ კიპლინგის სიტყვებს, რომელიც ამბობდა, რომ მე მყავს 6 გულწრფელი მსახური, მათ მასწავლეს ყველაფერი, რაც მე ვიცი. და ეს სახელებია რა და რატომ და როდის და როგორ და სად და ვინ. და აი ეს არის სწორედ ის კითხვითი სიტყვები, რომლის საშუალებითაც მოსწავლეებმა უნდა იმოქმედონ, ასე ვთქვათ, გაკვეთილზე და დასვანის უამრავი შეკითხვა და შეეცადონ, ახსნან ესა თუ ის მოვლენა, რასაც ადგილია უნდა ქონდეს საბუნებისმეტყველო გაკვეთილზე. და ეხლა სქემატურად წარმოვადგენ მე კვლევაზე დაფუძნებული სწავლების პროცესს. როგორც უკვე ვთქვით, კვლევაზე დაფუძნებული სწავლება მიმართულია ცოდნის და უნარების განვითარებაზე და აი როგორც ხედავთ იქ ზედა ფოტოზე გამოსახულია სწორედ ერთ-ერთი კვლევითი პროცესი, სადაც ახალგაზრდობა კვლევაშია ჩართული და ჩვენ უარს ვამბობთ აი ასეთი ლექციური ტიპის პროცესი, ლექციური ლექცია არ ლექციაზე გამორიცხულია აი სწორედ იმ ეტაპების გავლა, რაზედაც წეღან ვისაუბრე. ხო, აი როგორც ხედავთ, აქ კითხვით, პრობლემით იწყება კვლევითი პროცესი, შემდეგ ჰიპოთეზის გამოთქმა, სხვადასხვა ტიპის მოსაზრებების ჩამოყალიბება, შემდეგ მივდივართ პრობლემის გადაჭრის ეტაპზე და დასკვნების გაკეთება და მერე უკვე ისევ რეფლექსია, ვუბრუნდებით ჩვენ დასმულ პრობლემას, კვლევით კითხვას თუ რამდენად გადავჭერით ის. და აი აქ მოვიყვან ფეინმანის სიტყვებს, რომელიც
ამბობდა, რომ ჩვენ უფრო მეტი გვეცოდინება, თუ ერთ პრობლემას 4 განსხვავებული გზით გადავჭრით, ვიდრე მაშინ, როდესაც 4 განსხვავებული პრობლემის გადასაჭრელად ერთ გზას გამოვიყენებთ. და აი, აქ არის სწორედ საუბარი იმ შემოქმედებითობაზე, რაზედაც წეღან ვისაუბრე, რომ რაც უფრო მეტი გზა იქნება მოძებნილი ამა თუ იმ პრობლემის გადასაჭრელად, უფრო მეტ ცოდნას მივიღებთ. ახლა მინდა გადავიდე მოხსენების შემდეგ ნაწილზე და ძალიან მოკლედ მიმოვიხილო მხოლოდ ერთი ნაწილი, ცხადია იმ კვლევის, რომელიც ჩემს კოლეგებთან ერთად გავაკეთე კვლევაზე დაფუძნებული სწავლების შესახებ საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში. ეს არის ამერიკის, ისრაელის და საქართველოს მაგალითზე შედარებითი კვლევა. ეს უბრალოდ რუკა მაქვს მოყვანილი, თუნდაც გეოგრაფიულადაც რო წარმოვიდგინოთ, ფილადელფია, ისრაელი, ქალაქი ჰაიფა და აი საქართველო რეალურად სოფლიოს დიდი ნაწილი მოიცავით. და აი თვითონ კვლევის სქემა იყო ასეთი, ხა აქაც ყურადსაღებია რამოდენიმე რამ, როდესაც საუბრობთ ჩვენს ქვეყანაში მასშტაბლების თუნდაც სქესზე, მასშტაბლების განათლებაზე. ნახეთ, საქართველოში გამოკითხულთა 100% იყო ქალი. თუმცა ისრაელში 40% მამაკაცები იყვნენ და ამერიკაშიც 33%. აი ეს პრობლემა, რომელიც დღეს ჩვენთან დგას, თუნდაც ამ კვლევაშიც გამოჩნდა. ნუ ახლა იქ სერტიფიკატი ზოგ ქვეყანაში სავალდებულა, ჩვენთანაც ისით, რომ საჯარო სკოლებში მასწავლებელს უნდა ქონდეს ეს სერტიფიკატი. და ასევე რაც აქ ყურადსაღებია, მასწავლის პროფესია, როგორც მეორე პროფესია, ეს განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში ძალიან ბევრი მასწავლებელია, რომელიც იყო მეცნიერი, რაღაც გარკვეულ ასაკამდე ის სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტში მუშაობდა ან უნივერსიტეტში მუშაობდა და შემდგომ ის წავიდა საშუალო სკოლაში და ახლა ასწავლის საბუნებისმეტყველო მეცნიერებებს. და როგორც ხედავთ, 73%-ია ასეთი მასწავლებელი გამოკითხულთა შორის და ჩვენთან იყო მხოლოდ 7%. ჩვენთან სამწუხაროდ ასეთი ადამიანების წილი ცოტაა, ისრაელში 20% იყო გამოკითხული ადამიანების. და აი თვითონ კვლევას დაფუძნებულ სწავლებას რაც შეეხება, საქართველოში 2006 წლიდან ინერგება, როდესაც პირველი ეროვნული სასწავლო გეგმა დაიწერა და პირველად დაინერგა საქართველოს სკოლებში. ისრაელში მისი დანერგვა სრულად ახალია, 2014 წლიდან დაიწყეს, თუმცა ამას ჩვენ ვერ დაუკავშირებთ, თუნდაც იმ ძალიან დიდ მიღწევებს, რაც ისრაელს აქვს საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში. და ამერიკაში ძალიან დიდი ხანია, 96 წლიდან დაიწყო კვლევაზე დაფუძნებული სწავლების დანერგვა. და აი ახლა რამოდენიმე მოსაზრებას მოგიყვანთ მასწავლებლების მოსაზრებებს კვლევაზე დაფუძნებული სწავლების შესახებ. ამერიკელი მასწავლებლები ამბობდნენ, რომ ეს არის აღმოჩენის სწავლების მეთოდი, როდესაც მოსწავლეს მაღალი სააზროვნო უნარები უვითარდება. და საქართველოში ქართველი მასწავლებლების ძალიან დიდი ნაწილი კვლევაზე დაფუძნებულ სწავლებას მაინც ლაბორატორიულ სამუშაოებს უკავშირდება და როდესაც მათთან კვლევაზე ვსაუბრობდით, ისინი მაშინვე ექსპერიმენტზე და ლაბორატორიაზე გადადიოდნენ და მის აღწერას იწყებდნენ თავის საგაკვეთილო პრაქტიკაში. თვითონ ახლა სასწავლო გეგმას რაც შეეხება, ქართველი მასწავლებლების დიდი ნაწილი, ისევე როგორც ისრაელიდან მასწავლებლები, ფიქრობდნენ, რომ ჩვენი სასწავლო გეგმა უმჯობესებას საჭიროებს საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში. და აი მაგალითად ქართველი მასწავლებლები ამბობდნენ, რომ მე სასწავლო გეგმა არ მკარნახობს, ვერ მაძლევს იმ დახმარებას, თუ როგორ უნდა წარმართო კვლევაზე დაფუძნებული სწავლება. ისრაელიდან მასწავლებლები პრობლემას ხედავდნენ იმაში, რომ სასწავლო გეგმაში არ იყო გამოსახული ნიჭიერ მოსწავლეებთან როგორ უნდა იმუშაონ. იცით, რომ ალბათ იცით, რომ ისრაელში ცალკე მიმართულება საერთოდ და დიდი აქცენტი კეთდება, ცალკე კლასები კეთდება ნიჭიერ მოსწავლეებთან სამუშაოდ და აი მასწავლებლებს სურვილი ჰქონდათ, რომ ეს ეროვნულ სასწავლო გეგმაშიც ყოფილიყო ასახული. და საქართველოს მასწავლებლებს და ასევე ამერიკელ მასწავლებლებს არ მოწონთ ფიზიკის კურიკულუმი, ფიზიკის სასწავლო გეგმა და ამბობდნენ, რომ არის აცდენა და შეუსაბამობა მათემატიკასთან.
ახლა რაც შეეხება თვითონ დანერგვას, სამივე ქვეყნიდან მასშტაბების კვლევაზე დაფუძნებული სწავლების დასანერგად სხვადასხვა ტიპის მეთოდებს იყენებენ, ლაბორატორიულ სამუშაოებს, დისკუსიას მართავენ კლასში, პროექტებს ახორციელებენ. Და ამერიკის შეერთებულ შტატებში, ისევე როგორც ისრაელში, მეცნიერული წიგნიერების განვითარებისთვის ძალიან ფართოდ იყენებენ მასშტაბების სტატიებს, სამეცნიერო სტატიებს. განსაკუთრებით ზედა საფეხურზე შეაქვთ სამეცნიერო სტატიები პირდაპირ კლასში და მისი განხილვა ხდება. ხა რა თქმა უნდა, იქ ღრმა მეცნიერულ თეორიულ დონეზე არა, მაგრამ თუნდაც აღმოჩენის იმ სიახლის დონეზე ხდება ამა თუ იმ სამეცნიერო სტატიის განხილვა. სამწუხაროდ ჩვენ ამისი საშუალება არ გვაქვს. არ გვაქვს, იმიტომ რომ ქართულად ძალიან მწირია ეს ლიტერატურა და ჩვენ ამას ვერ ვაკეთებთ, რომ მოსწავლეებთან, ისე როგორც სტუდენტებთან სამეცნიერო სტატიების შეტანა ჭირს, არ იწერება, ქართულად მცირე ნაწილი იწერება. და აი სამივე ქვეყანაში ამბობდნენ, მასწავლების დიდი ნაწილი ამბობდა, რომ ჯერ შინაარს აწვდიან და შემდეგ ამოწმებენ ექსპერიმენტალურად, ანუ ასე მიდის სასწავლო პროცესი. და რაც შეეხება თვითონ შეფასებას, მასწავლები ამბობდნენ, რომ კვლევაზე დაფუძნებული სწავლების შეფასება ძალიან რთულია. ძირითადად საქართველოში და ისრაელში მაინც განსაზღვრელ შეფასებას იყენებდნენ, თუმცა განმავითარებელ შეფასებას იყენებენ ისრაელის მასწავლების ნაწილი და ამერიკელი მასწავლები ამბობდნენ, რომ ისინი ძირითადად განმავითარებელ შეფასებას იყენებდნენ, როცა კვლევაზე დაფუძნებულ სწავლებას ნერგავენ თავიანთ საკლასო სივრცეში. ეხა გამოწვევებს რაც შეეხება, აი მინდა რომ ეს კვლევა ამითი შევაჯამო, დრო, პირველ რიგში დრო აღნიშნეს სამივე ქვეყანაში იმისათვის, რომ მე კვლევაზე დაფუძნებული სწავლება დავნერგო, ამ უნარების განვითარებაზე ვიმუშაო, საკმაოდ რომ ჭირდება და ეროვნული სასწავლო გეგმა სამივე ქვეყნის მასშტაბებით აღნიშნეს, ამის საშუალებას მე არ მაძლევს. ისევე როგორც კლასის ზომა, განსაკუთრებით აი ჩვენს ქვეყანაში, საჯარო სკოლებში და ამერიკაშიც 30 მოსწავლეზე მეტი ზის კლასში და დიდ კლასში კვლევაზე დაფუძნებული სწავლების დანერგვა რთული აღნიშნეს მასწავლებლებმა. ჩვენს ქვეყანაში და ამერიკაში მასწავლები აღნიშნავდნენ იმას, რომ მათ დამხმარე ჭირდებათ, როდესაც საბუნებისმეტყველო გაკვეთილს წარმართავენ, ეგრეთ წოდებული ლაბორანტი, რომელიც მათ დაეხმარებათ ცდების წარმართვაში, მომზადებაში, შემდგომ გაკვეთილის შემდგომ ლაბორატორიის მოწესრიგებაში, და ასეთი ადამიანი ჩვენს ქვეყანაში არ არსებობს, ისევე როგორც ამერიკაში, როგორც აღმოჩნდა ისრაელში არის ასეთი ადამიანი, ვინც მასწავლებს ეხმარება პროცესის წარმართვაში. და მასწავლებმა ასევე პროფესიული განვითარების ნაკლებობა აღნიშნეს ჩვენთან. ისინი ამბობდნენ, რომ ისინი სიამოვნებით მიიღებდნენ კიდევ რაღაც დახმარებას და პროფესიულად წინ წაიწევდნენ. ამერიკაში პრობლემა აღმოჩნდა ორენოვანი სწავლება, იქ აღმოჩნდა, რომ არიან ესპანურენოვანი მოსწავლეები, შერეული კლასებია და მასწავლებს უჭირთ ასეთ კლასში სასწავლო პროცესის წარმართვა. და აი ის რაც ჩვენს ქვეყანაში, ეს ჩვენ ჩვენივრად ვიცით და ძალიან დიდი პრობლემაა, ეს არის ფინანსური ანაზღაურება, რაც ჩვენმა მასწავლებმა აღნიშნეს. ამ დანარჩენ ორ ქვეყანაში მსგავსი საკითხი არ დამდგარა. ნუ მოგეხსენებათ, რომ ჩვენთან მაინც განსაკუთრებულად დაბალია ანაზღაურება, განსაკუთრებით სახელმწიფო სკოლებში მასწავლებლების. და აი რაც შეეხება თვითონ ხარდაჭერას, აღნიშნეს, რომ კვლევაზე დაფუძნებული სწავლების დანერგვისთვის მნიშვნელოვანია ადმინისტრაციის მხარდაჭერა სკოლებში, ასევე თანამშრომლობა, განსაკუთრებით ქართველმა მასწავლებლებმა გაუსვეს ხაზი, რომ მნიშვნელოვანია კათედრაზე თანამშრომლობა, განსაკუთრებით ინტეგრირებული გაკვეთილების წარმართვის დროს. და აი ამერიკელი მეცნიერები მაინც ხას უსვამდნენ მეცნიერებთან კონტაქტსაც. როგორც გითხარით, უმეტესობა მათი ნაწილი იყო ყოფილი მეცნიერები და ისინი ამბობდნენ, რომ სასწავლო პროცესშიც ამ კონტაქტს არ წყვეტდნენ და ცდილობდნენ, რომ მუდმივი კავშირი ქონოდათ მეცნიერებთან, მათ იწვევდნენ გაკვეთილებზე, რომ მოსწავლეებს დაენახათ თუნდაც როგორ მუშაობს მეცნიერება, რა სიახლეებია მეცნიერებაში და აი რაღაცნაირად ასე გაეღვიძებინათ ინტერესი საბუნებისმეტყველო მეცნიერებებისადმი და ამ კუთხით წარემართათ კვლევითი პროცესები საკლასო სივრცეში. ახლა ძალიან მოკლედ მინდა ჩვენი ცენტრის შესახებ მოგახსენოთ.
მე წარმოვადგენ საბუნებისმეტყველო განათლების კვლევით ცენტრს სალის. ეს ცენტრი 2012 წელს შეიქმნა ილიას უნივერსიტეტში ერთ-ერთი წარმატებული პროექტის დანერგვის შემდეგ ჩვენს ქვეყანაში და ამ ცენტრის მიზნები მრავალმხრივია, მათ შორის კვლევების წარმოება საბუნებისმეტყველო განათლების მიმართულებით, მათ შორის სწავლების თანამედროვე მეთოდების დანერგვა და ამ მათი განვითარება და ხელშეწყობა ჩვენს ქვეყანაში, ისევე როგორც სხვა ტიპის კონფერენციების ჩატარება, მასწავლებლებთან თანამშრომლობა, როგორც ეროვნულ დონეზე, ასევე საერთაშორისო დონეზე და ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრ საერთაშორისო ორგანიზაციებთან კავშირი, ქსელში ვარ ჩართული, აი რასაც Science on Stage ქვია, ევროპული საბუნებისმეტყველო მასწავლებლების ქსელი და ჩვენს პედაგოგებს საშუალება ეძლევათ, რომ სხვადასხვა ქვეყნის მასწავლებლებთან ერთად იმუშაონ და მათთან ერთად განავითარონ აქტივობები. და ასევე არაერთი მასწავლებელთა პროფესიული განვითარების სემინარი თუ კურსი, ტრენინგი ჩაგვიტარებია ჩვენს ცენტრში. აი ეს არის ჩვენი ცენტრის ვებგვერდი, ვინც არ იცნობთ, აქ სხვადასხვა სივრცეები გვაქვს, მათ შორის გვაქვს მასწავლებელთა ქსელი, დღეს აქ უკვე 250-ზე მეტი მასწავლებელია და დაახლოებით 200 სკოლასთან თანამშრომლობთ. და აქ გაერთიანებული არიან ჩვენი სტუდენტების, მომავალი მასწავლებლების, რომლებიც სიახლეებს ჩვენთან ერთად ეუფლებიან ამ ცენტრის აქტივობების საშუალებით. ეს არის იმ განხორციელ ევროპული პროექტების სია, რომელიც ჩვენ გაგვიკეთებია და დაგვინერგავს ჩვენს ქვეყანაში, ასევე სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები, რომელსაც ჩვენ ქვეყანაში ახორციელებთ, იცით სამეცნიერო პიკნიკი, ეს არის მკვლევართა კლუბები, რომელიც ჩვენს უნივერსიტეტში უკვე რამოდენიმე წელია ფუნქციონირებს წარმატებით, ეს არის STEM აკადემია, ასევე არაერთი პროფესიული განვითარების პროგრამა, რომელიც გითხარით, სხვადასხვა საერთაშორისო ვორკშოპები, რომელიც ჩვენ განვახორციელებთ, მათ შორის ოპტიკის ვორკშოპს გამოყოფთის, რომელიც ფიზიკაში, ფიზიკის მასწავლებლებისთვის ჩავატარეთ 2014 წელს, შარშან გავაკეთეთ ამერიკის საელჩოს დაფინანსებით ერთ-ერთი პროექტი, სადაც ჩვენ სტუდენტებთან ერთად, ეს პროექტი მნიშვნელოვანი იყო იმითი, რომ სტუდენტებთან ერთად წავედით ხუთ სკოლაში, საქართველოს ხუთ სკოლაში და ჩავიტანეთ ხელსაწყოები და ამ ჩვენმა სტუდენტებმა, მომავალმა მასწავლებლებმა იმუშავეს ამ სკოლის მოსწავლეებთან და ძალიან საინტერესოდ და შედეგიანი იყო ეს პროექტი, როგორც ჩვენი სტუდენტებისთვის, ასევე ამ სკოლებისთვის. ასევე აი მოსწავლეთა ლაბორატორიების პროექტი, რომელსაც ახლა მინდა რომ შევეხო და ასევე ძალიან მოკლედ მოგიყვეთ და რა როლი აქვს ამ პროექტს მოსწავლეთა მოტივაციის ამაღლებისთვის საბუნებისმეტყველო მეცნიერებების კუთხით. ეხა აქ მე მაქვს მოყვანილი გერმანიის რუკა და რატომ ეს არ არის შემთხვევითი, ეს პროექტი ჩვენ დავიწყეთ გერმანიასთან ერთად, კერძოდ ბრემენის უნივერსიტეტთან თანამშრომლობით, თუმცა აი აქ გერმანიის რუკაზე თქვენ ხედავთ ეს მწვანე წერტილები არის სწორედ ის ადგილები, სადაც ასეთი მოსწავლეთა ლაბორატორიებია მთელ ქვეყანაში და ისინი წარმატებით ფუნქციონირებს, ერთად ეს არის უნივერსიტეტი ტებში ეს მოსწავლეთა ლაბორატორიები და როცა პირველად ვნახე ეს რამოდენიმე წლის წინ მეც ბრემენის უნივერსიტეტში გამიჩნდა იდეა, რომ ეს ჩვენთანაც გამეკეთებინა. თუმცა ეს ადვილი არ იყო და აი როგორც ხედავთ რამოდენიმე წელი დაჭირდა ამას და წელს პირველად დავიწყეთ ამ პროექტის განხორციელება. განხორციელება შევძელი იმითი, რომ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტმა გამოაცხადა მცირე პროექტების დაფინანსება და სწორედ აი ამ ეს დაფინანსება მიიღო ამ პროექტმა და ასე დავიწყეთ მისი განხორციელება. ჯერ დავიწყეთ დაწყებითი საფეხურით, ყოველ შემთხვევაში ჩვენ გეგმავთ, წელს გეგმავთ, რომ მოვამზადოთ მოდული, ნუ გარკვეულწილად ნაწილი მზად არის ფიზიკაშიც და დავიწყოთ აი ამ ორი მიმართულებით, დაწყებითი საფეხურით მოსწავლეებისთვის და მაღალი საბაზო და საშუალო საფეხურის მოსწავლეებისთვის ფიზიკაში. და მინდა გითხრათ, რომ აი სულ ჯერ სამი სესია გქონდა წელს, თუმცა ამ პროექტის განხორციელება რომ დავიწყეთ, შარშან ორი სესია ჩავატარეთ გერმანულად. ბრემენიდან იყო ჩემი კოლეგა ჩამოსული, შეკითხვა გააქვთ თუ ბოლოსთვის? ხო, აი ხავხსნი ამასაც უნდა გაჩვენოთ.
და ჯერ ორი სესია ჩავატარეთ გერმანულად, იმისაც რომ გვენახა ზოგადად ქართულ რეალობაში რამდენად მუშაობს ეს და გერმანული სკოლიდან ყავდა მოსწავლეები, რომლებთან ერთადაც ეს გავაკეთეთ. აი ხა უშუალოდ გადავალ და გეტყვით ეს რა არის. ეს არის ასეთი კრებული, რომელსაც იღებენ მოსწავლეები, რომლებიც ჩვენთან მოდიან. როგორც ხედავთ, აქ თემა არის წყალი, ყველაფერი წყლის შესახებ, წყლის ხარისხის გამოკვლევა და გაუმჯობესება. და აი ახლა ფოტოებს გაჩვენებთ. მოდიან დაწყებითი საფეხურის მოსწავლეები ჩვენთან, მასწავლებელთან ერთად და ჯგუფში ატარებენ სხვადასხვა ტიპის კვლევით სამუშაოებს. ეს სამუშაოები, აი რომ გაჩვენეთ, აი ამ კრებულშია მოთავსებული. იქ ისინი კითხულობენ როგორც ინსტრუქციას, ასევე სხვადასხვა ტიპის სავარჯიშოებს და ეს არ არის აი ესე პირდაპირ სავარჯიშოს ტიპით, რომ დაუშვათ წყალში ჩაყარე მარილი ან რაღაცა. საინტერესო თემატურად სამწუხაროდ არ წამომიღე, ალბათ უნდა წამომეღო. კომიქსების სახით არის მოთხრობილი. ამ კომიქსს ყავს 4 გმირი, ჩვენ ეს გადმოვაქართულეთ და რა თქმა უნდა ქართული სახელები დავარქვით: ეკა, გიორგი, აღარ მახსოვს, ახა, კახა. და ეს ქართველი ბავშვები სილობენ ამა თუ იმ პრობლემის გადაჭრას და ეს ყველა პრობლემა დაკავშირებულია წყალთან, მაგალითად წყლის გასუფთავებასთან, იქ სხვადასხვა ნივთიერების შერევასთან, იქ მაგალითად მარილ წყლის ნაჯერობასთან, როგორ უნდა მივიღოთ ნაჯერი ხსნარი, ან წყლის აგრეგატულ მდგომარეობებთან. აი ასეთი ტიპის 11 ცდა არის ამ კრებულში და ეს მოსწავლეები და ისიც საინტერესოთ არის, მე იცით, იქ რაღაც თითოეული ცდა უნდა ჩაწერონ და აღრიცხონ. მე იქ სხვადასხვა ტიპის სავარჯიშოები იქვე უნდა შეავსონ. თუ სავარჯიშო არ გააკეთეს, შემდეგ ცდაზე ვერ გადავა ეს ჯგუფი. და ამას ჩვენი სტუდენტები უწევენ კურირებას. აი იმ ხრივაც არის საინტერესო ეს პროექტი, რომ 5 სტუდენტია ბაკალავრიატის 5 სტუდენტია ჩართული, მომავალი მასწავლებლები, ანუ ისინი გარკვეულ წელთ აქ პრაქტიკასაც გადიან, ძალიან დიდი ინტერესით და სიხარულით მუშაობენ მოსწავლეებთან და მოსწავლეები რომ მოდიან, აი ხა გაჩვენებთ მათ ნამუშევრებს, სადღაც 2 საათი გრძელდება ეს სესია და მათ წასვლა არ უნდათ, რომ მოდიან გულიწყლებათ, მე ახლა მათ ჩანაწერებსაც გაჩვენებთ. და აი მაგალითად, ხო, და აი ასეთ ნახატებს გვიხატავენ, როცა მიდიან, იქ რაღაცა პატარა კითხვები გვაქვს რომ მიდიან და ვეკითხებით, რომ როგორი განწყობით მიდიხარ ჩვენი ლაბორატორიდან, კიდე ვისურვებდი თუ არა მოსვლას. და აი ნახეთ, ეს რამოდენიმე ამოვიღე. მე ბევრი რამ გავიგე აქ მოსვლით და აუცილებლად დავბრუნდები იმისთვის, რომ მე-6-ეც და ჩავატარო იქ, ნუ ვერ მოასწრეს ეს მე-6-ეც და ამ ჯგუფმა და ძალიან გული დაწყდა და აქ ვთხოვთ ხოლმე, რომ აი რომელიც და მოგეწონა ის გამოსახონა. ეს მაგალითად არის, მიკროსკოპში იხედებიან და მარილ წყალს და ქვიშიან წყლის ნარევს ადარებენ ერთმანეთს, იქ მარილის კრისტალებს ხედავენ რა განსხვავება და ეს ჩანახატი გააკეთა ამ ბავშვმა. ეს არის მე-6 კლასელების, მე-5-მე-6 კლასი ყავდა წელს ჯერჯერობით. მერე ნახეთ ის წელს, რომ ძალიან გავერთე, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იყო. დიახ, ვისურვებდი აი ამ მიზეზის გამო. ესე იგი, იმდენ დაინტერესდა და იმანაც ეს ჩანახატი გააკეთა. იქ ბურთია, როგორც ხედავთ, სინჯარზე წამოცმული, აგრეგატულ მდგომარეობებს სწავლობენ და ბურთი იბერება. და ისიც, მე მგონი, მიკროსკოპის არის თუ სწორად. არა, ის არის წყლის აპკის შესახებ არის, მთელი ამბავი არის მოყოლილი რაღაც დღესასწაულის მერე, აუზი დაესვარათ და იქ როგორ უნდა გაეთავისუფლებინათ და ეს პრობლემა უნდა გადაჭრანა მოსწავლებმა და ის ნახატია იქ გამოსახული. და აი მესამე, ესე ძალიან საინტერესოა, ცუდად ჩანს, სიმართლე რომ ვთქვა, სიამოვნებით ვისწავლიდი და ვიმუშავებდი აქ. ერთ-ერთმა ბავშვმა დაწერა, თუნდაც იმითი მოიხიბლა, რომ ეს ჩვენი სტუდენტები რომ ნახა, რომ მათთან ერთად ასეთი ინტერესით იყვნენ ჩართული, მასაც მოუნდა მოკლედ იქ მუშაობა. და აი ისევ ეს მოსწავლეთა ჩანახატები, რომ მოდიან ჯერ ვეკითხებით, რომ აი როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ აქ, რას გააკეთებთ და მე ესე ძალიან საინტერესო შესადარებელია, როგორ მუშაობენ, როგორ წარმოუდგენიათ მათ და მე რეალურად როგორ მუშაობენ და რას აკეთებენ და ძალიან დიდი შთაბეჭდილებით მიდიან ხოლმე ჩვენგან. ეხა ძალიან მოკლედ მინდა კიდე ერთ-ერთი პროექტის შესახებ მოგიყვეთ. აქაც კვლევაზე დაფუძნებულ სწავლებაზეა საუბარი და ძალიან კარგი შედეგები ჰქონდა. აქ ეს იყო ევროპული პროექტი, როგორც ხედავთ, აი თითქმის მთელი ევროპა იყო ჩართული.
ესპანეთის გარდა, აქ იყო ინგლისი, ირლანდია, საფრანგეთი, ბულგარეთი, სლოვენია, იტალია, ჩვენ ვიყავით ჩართულები, თურქეთი იყო ჩართული, საბერძნეთი, იორდანია. ძალიან დიდი პროექტი იყო, რომელიც კვლევაზე დაფუძნებულ სწავლებას ეძღვნებოდა და ეს იყო კვლევითი პროექტები, აქ მოყვანილი მაქვს ის პროექტები, რომლებიც ჩვენ განვახორციელეთ საქართველოში. ეს იყო, აი როგორც ხედავთ, ზოგი ფიზიკის მიმართულებით, ზოგი ბიოლოგიის მიმართულებით და მხოლოდ რამოდენიმეს მოგიყვანთ ძალიან მოკლედ. ეს არის მოსწავლეთა მიერ გაკეთებული შედეგები, მათი კვლევების შედეგები. აი თუნდაც ეს პროექტი ეხებოდა ეგრეთ წოდებული მწვანე ნათება, ასე ერქვა, და ეხებოდა სხვადასხვა ტიპის ნათურების გამოკვლევას და მათ უნდა გამოეკვლიათ, რომელი ნათურა უფრო ეფექტური. აი ხედავთ აქ ეს გრაფიკი გააკეთეს მათი ხარჯის მიხედვით. ეს რამოდენიმე წლის წინ იყო დიოდური ნათურები ასე ფართო გამოყენებაში არ იყო ჩვენს ქვეყანაში, უფრო მეტად ფლუორესცენციურ ნათურებს იყენებდნენ და აი მათ გამოიკვლიეს ჩვეულებრივი ნათურა, ფლუორესცენციური და დიოდური ნათურა, თუნდაც ფინანსურად აი ხედავთ იქ 1 წლის მანძილზე და შემდეგ 7 წლის მანძილზე თითოეული ოჯახისთვის როგორი დანახარჯი იქნება თუ დიოდურ ნათურას გამოიყენებენ ისინი, ფლუორესცენციულს თუ ჩვეულებრივი ნათების ნათურას, და მათ უამრავი კვლევა ჩაატარეს. ეხა აქ ნაწილი კვლევების ნაწილი არის მხოლოდ მოყვანილი, მათ ასეთი სარეკლამო ბუკლეტებიც კი მოამზადეს მერე და ურჩევდნენ თავის სკოლას, თავის მასწავლებლებს, რომ რა ტიპის ნათურები გამოიყენებინათ სასკოლო სივრცეშიც და შემდეგ ოჯახებშიც, და მერე ეს ბუკლეტებიც დაარიგეს. მერე ქონდა ასეთი მწვანე გათბობა, ეს ეხებოდა მზის ელემენტში ენერგიის გარდაქმნას და აქაც ისეთი საინტერესო პროექტები გააკეთეს მოსწავლეებმა, მზის ელემენტები თვითონ შექმნეს, ზოგმაი ეს ერთ-ერთი მოსწავლის მიერ შექმნილი მოდელია, რომელიც მაქსიმალურად კრებდა მზის ენერგიას. შიგნით არის სარკეები, ჯერ თეორიულად გამოითვალა მან და მერე თეორიული გამოთვლების საფუძველზე ეს მოდელი ააგო და ისეთი საინტერესო შედეგები ჰქონდათ მოსწავლეებს ამ პროექტის განხორციელებისას. ასევე გვქონდა აი ასეთი პროექტი, ნაგავსაყრელის შესახებ იყო ეს პროექტი და თავიდან ვფიქრობდით კიდეც, რომ უნდა გვეთარგმნა თუ არა. ხა ეს პროექტები ყველა იყო ინგლისურად, რადგან ინგლისი იყო ამ პროექტის კოორდინატორი, მათი შემუშავებული იყო და ბევრი ვიფიქრეთ, რომ უნდა გადმოგვეკართულებინა თუ არა, რაღაც გვეგონა, რომ ეს აქტუალური არ იქნებოდა. მაგრამ ისეთი ინტერესით წავიდა ეს პროექტი, მეორე და მესამე წელს, პროექტის მეორე და მესამე წელს თითქმის ყველა მონაწილე სკოლა ნერგავდა ამ პროექტს და ისეთი საინტერესო ლაინერები შექმნეს. ესე იგი, პროექტი ეხებოდა ნაგავსაყრელის ლაინერის შექმნას. მათ გამოიკვლიეს თავიანთ ქალაქებში, სოფლებში, სადაც ისინი ცხოვრობდნენ თავიანთ გარემოში, რომ ნაგავსაყრელზე იყო ძველი ტიპის ლაინერი. ანუ რას ნიშნავს, რომ ის ნაჟური წყლები, რაც ნაგავსაყრელი და ნაჟური წყლები პირდაპირ მიწაში მიდიოდა და იცით, რომ რამდენიღაცა ფენის ქვეშ საერთოდაც კიდევის ნაჟური წყლები, მერე სასმელი წყალი გადის, ხო? და შესაძლებელი იყო, რომ თვითონ სოფელში მიმავალი სასმელი წყალი დაებინძურებინა ნაგავსაყრელიდან წამოსულ წყალს და მათ შემოკრეს, ასე ვთქვათ, სერიოზული შეხვედრები ჰქონდათ ქალაქის მერთან, იქ სოფლის გამგეობასთან, იმისათვის, რომ დაენახვებინათ მათთვის, თუ რამდენად მავნია ლაინერის ასეთი მდგომარეობა. მოკლედ, ძალიან საინტერესო პროექტი იყო ესეც მოსწავლეთა კვლევები ამ მიმართულებით. მერე იყო ასეთი პორტატიული ჰიდროელექტროსადგურის დიზაინის შექმნა. ეს პროექტი, სხვა შორის, ხუთმა გოგონამ გააკეთა, თვითონ შექმნეს ეს პორტატიული ჰიდროელექტროსადგურს, ესეთი პატარა ისინიც ტურბინები, წავიდნენ მერე მდინარეზე, აკეთებდნენ თავიანთ გამოთვლებს და ძალიან საინტერესო შედეგები მიიღეს მათ და მერე ამბობდნენ, რომ აი რომ წავალთ სოფელში ბებიასთან, იქ გავაკეთებთ ამას, რომ იქ ჩვენ ბებიას რაღაც მაშინეს, რამოდენიმე წლის წინ იყო ეს პროექტი და ჯერ კიდე გასაჭირი იყო იმ სოფელში როგორც ჩანს ელექტროენერგიის. და აი ესენი არიან ეს მოსწავლეები, რომლებიც ჩვენს ლაბორატორიაში მოდიოდნენ, მუშაობდნენ, სხვადასხვა ტიპის კვლევებს ატარებდნენ.
და ძალიან წარმატებით ჩაიარა ამ პროექტმაც. და აი ეს არის ამონარიდები მასწავლებელთა მოსაზრებებიდან. მასწავლები, აი ერთ-ერთი მასწავლებელი ამბობდა, რომ იმდენად აქტიურად აწარმოებდნენ გაზომებს მოსწავლეების სკოლის დერეფანში, რომ სხვა მოსწავლეთა ინტერესიც გამოიწვეს და სხვა კლასებსაც მოუდათ, რომ ჩვენც გვინდაო ამ ტიპის კვლევების გაკეთება. ხა ჩვენი მთავარი მიზანიც ეს არის, ხო, რომ მოსწავლეთა მოტივაცია გავზარდოთ, დავანახოთ მათ, რომ რამდენად საინტერესოდ შეიძლება წარიმართოს საბუნებისმეტყველო განათლების პროცესი თუნდაც სასკოლო სივრცეში. მე ერთ-ერთი მასწავლებელი ამბობდა, რომ ამ პროექტის განხორციელება იყო ჩემი საუკეთესო პედაგოგიური გამოცდილება. და მესამე მასწავლის მოსაზრებას მოვიყვან კიდევ, კვლევითი პროექტების დანერგვის შემდეგ ვიპოვე სწავლების ჩემი გზა. აი ამან აჩვენა მასწავლებელს, როგორ უნდა გაეგრძელებინა თავისი სასწავლო პროცესი. და აი ეხა ძალიან მოკლედ შევეხები მასწავლებელთა პროფესიას საქართველოში. რაც ვიცით, რომ სამწუხაროდ არასახარბიელო სურათი გვაქვს, ეს წეღანაც აღნიშნე, რომ მხოლოდ 14%-ია მამაკაცების მასწავლებლები და 86% არის ქალები. ახლა თუ გადავხედავთ ასაკის მიხედვით, აი როგორც ხედავთ, 40 წლამდე მხოლოდ 17%-ია, 30-დან 40 წლამდე. ახალგაზრდა მასწავლებლები სამწუხაროდ ძალიან ცოტა გვყავს, 4%. და 50-დან 60 წლამდე 26% თითქმის მეოთხედია მასწავლებლების. და აი მე ახლა კიდევ ყურადღებას გავამახვილებ საბუნებისმეტყველო განათლების მიმართულებით, საპენსიო მაჩვენებელი და ახლა წითელი ისრები დავსვი, როგორც ხედავთ, ახლა იქ ფრანგულს თუ არ მივიღებთ ხედელობაში, ყველაზე მეტი მაინც ფიზიკა, ქიმია და ბიოლოგიის მასწავლებლები ყავს საპენსიო ასაკის. 28%-ია ბიოლოგია, 29% ფიზიკა და 10% ქიმია. და აი აქ არის სწორედ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სწორად ვიმუშაოთ ახალგაზრდებთან და დავანახოთ მათ, სწორედ თუ საშუალო სკოლიდანვე არ ვაჩვენეთ მათ, რა ხიბლი აქვს საბუნებისმეტყველო მეცნიერებებს, თუ ისინი თავიდანვე არ დავაინტერესებთ და სწორი მიმართულებით არ წავიყვანეთ სასწავლო პროცესი, ეს რაღაცაერთზე წრეში ვტრიალებთ. მაშინ ჩვენ ვერ გვეყოლება ვერც ფიზიკის მასწავლებელი, ვერც ქიმიის და ვერც ბიოლოგიის მასწავლებელი. და აი მე მინდა მაინც პოზიტიურ ნოტაზე დავასრულო დღევანდელი ჩემი ლექცია. ეხა რადგან ეს იწერება, უნდა წავიკითხო, თქვენ შეგიძლიათ რომ წაიკითხოთ. ეს არის ჩემი ერთ-ერთი სტუდენტის ამონარიდი. ყოველი კურსის შემდეგ სტუდენტებს ვაძლევ ხოლმე საშუალებას, რომ თავიანთი მოსაზრებები გამოთქვან, ოღონდ ანონიმურად, არასოდეს არ წერენ ისინი სახელს და გვარს. და მე ამას ვკითხულობ რატომ? იმიტომ რომ თვითონ ჩემი კურსის გაუმჯობესებაზეც ვიმუშაო, მე მათი მოსაზრებები მაინტერესებს ხოლმე, რომ რა დაინახეს ამ კურსში, დაუშვათ რა მოეწონათ, რა არ მოეწონათ და რაზე შეიძლება მერე შემდეგ წელს სტუდენტებისთვის ეს კურსი გამოუმჯობესო, რითი შეიძლება გამოუმჯობესო. და აი ეს მოსაზრება ვფიქრობ, რომ კარგად ასახავს სწორედ ეს არის კვლევაზე დაფუძნებული სწავლების შესახებ კურსის შესახებ მათი მოსაზრება. საინტერესო ლექციები იყო დატვირთული ჩვენი კურსი, ამიტომაც ვცდილობდი არ გამეცდინა ლექცია, რადგან ვიცოდი არ იქნებოდა სხვა ლექციებივით მოსაწყენი და ეს არ იყო მარტო ლექცია. ვაკეთებდით იმას, რაც გვსიამოვნებდა და ჯგუფური მუშაობით უკეთესად ვიცნობდი ჯგუფელებს და სამუშაოც მეტად სახალისო იყო. ყველა ცდა და ექსპერიმენტი, კვლევა, რომელიც გავაკეთეთ, მუდამ დარჩება მეხსიერებაში. შემოდგომის სემესტრში, როდესაც პირველად შემოვედი თქვენს ლექციაზე და თქვით, რომ ლაბორატორიაში მოგვიწევდა მუშაობა, შემეშინდა და თან გამიხარდა, ვიკითხე კიდე სკოლებში ხომ არ აქვთ ხელსაწყოები და როგორ უნდა ჩავატაროთ მეთქი მომავალში. და მიპასუხებთ, ნახავთ რა მარტივი რამეებით შეიძლება სხვადასხვა ექსპერიმენტის ჩატარებაო. შემდეგ მივხვდი, რომ მარტივი რამეებითაც შეიძლება ბავშვს ცოდნა მიაღებინო ისე, რომ ამით მან სიამოვნება მიიღოს.
ისე ისწავლოს, რომ თან აღმოაჩინოს და გაერთოს, რაც ვერასდროს არ მომედგინა. ასევე დაუსრულებლად შეიძლება საუბარი იმ სტუმრებზე, რომლებიც ცდილობდნენ ჩვენთვის ცოდნა გაეზიარებინათ და ამას ისე ახერხებდნენ, რომ გვინდოდა დრო გაჩერებულიყო და მაქსიმალური სიამოვნება მიგვეღო. ერთი სიამოვნება იყო გამტარებლის ტესტერით ჭიაყელას აწყობა და შემდეგ მისი განათება. ეს შვედი სტუმრები ყავდა და რაღაც საინტერესო გაუკეთეს ტესტერი გამტარებლობის. დარწმუნებული ვარ, რომ ამ პრაქტიკულ სამუშაოებს მომავალში აუცილებლად გამოვიყენებ, რათა დავაინტერესო მოსწავლეები და მათთვის ბუნება მხოლოდ წიგში ჩაღატული ყვავილები და ღრუბლები არ იყოს. და აი მე ვთვლი, რომ აი ასე უნდა ვასწავლოთ ჩვენ ჩვენს მოსწავლეებს, საბუნებისმეტყველო მეცნიერებები, ჩვენ ჩვენ სტუდენტებს, მომავალ მასწავლებლებს, რომ ისინი როდესაც სკოლაში დაბრუნდებიან, აი ამ მიმართულებით იმუშაონ მოსწავლეებთან. ეხა წეღან როდესაც ამ კვლევის შედეგებზე ვსაუბრობდი, მასწავლებლები აღნიშნავდნენ ხელსაწყოების სიმწირეს და ვიცით, რომ ესეც პრობლემაა ჩვენ სკოლებში. თუმცა დღეს იმდენი IAP ტექნოლოგიების გამოყენებით მოდულები გვაქვს ჩვენ შექმნილი, თუნდაც ჩვენ ცენტრში და ვთავაზობთ მასწავლებლებს, რომ ვფიქრობ, თუნდაც აი მათი გამოყენება ძალიან წაადგებათ მოსწავლეებს ინტერესის გასაღვივებლად, რომ ვაჩვენოთ თუ რა მშვენიერია საბუნებისმეტყველო მეცნიერებები და ერთშვენიერ დღესაც მოვისმინოთ ჩვენი მოსწავლეებისგან, რომ მე მინდა პერპეტუმობილე გამოვიგონო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. აი ეს იყო სულ რაც მინდოდა დღეს თქვენთვის გამეზიარებინა.